მოხდა თუ არა ლუგარის ლაბორატორია ამერიკის შეერთებული შტატების სადამსჯელო პაკეტში და რა შუაშია გამჭვირვალობის კანონი ამერიკის საელჩომ ქრონიკის კითხვებს ნაწილობრივ და ზოგადი ტექსტით უპასუხა ვაშინგტონისგან დადასტურებულად უკვე ვიხილეთ თავდაცვის ბიუჯეტის შემცირება და სანაცვლოდ მესამე სექტორის დაფინანსების გაზრდა და ანონსდა ასევე 95 მილიონიანი დახმარების შეჩერება თუმცა დეტალები ამ დრომდე არ ვიცით კონკრეტულად რა თანხაზია საუბარი ხელისუფლებისთვის ეს ქმედებები არც სტრატეგიულ და არც ზოგად პარტნიორობაში ჯდება ასევე არც ურთიერთობის გადატვირთვის სურვილს პასუხობს სოფო ბერძის სიუჟეტი რისთვის იყო განკუთვნილი ის 95 მილიონი დოლარი, რომლის გაყინვის თაობაზეც განცხადება შტატების სახელმწიფო მდივნის სახელით გავრცელდა. დეტალების დაზუსტების მიზნით ქრონიკამ ამერიკის საელჩოს წერილობითი ფორმით მიმართა. დიპლომატიური უწყების პასუხი ისეთივე ზოგადია, როგორიც ენტონი ბლინკენის იყო. საელჩო წერს, რომ აჩერებს პროგრამებსა და განვითარების პროგრამების იმ კომპონენტებს, რომლებიც პირდაპირ სარგებელს მოუტანს საქართველოს მთავრობას. ქრონიკის კიდევ ერთი კითხვა დაავადებათა კონტროლის ერთ ნული ცენტრისა და ლუგარის ლაბორატორიის ამერიკული დახმარების სავარაუდო შეჩერება შეეხებოდა. საელჩოსგან პასუხი არც ამ შემთხვევაში გვაქვს. რა 95 მილიონზე არის საუბარი, რომელიც საქართველოს ბიუჯეტში ასახული არ არის. სახელისუფლებო პარტიის დეპუტატი ვაშინგტონის გადაწყვეტილებას წინასაარჩევნო შანტაჟად და ამომრჩევლის ნებაზე გავლენის მოხდენის მცდელობად აღიქვამს. ირაკლი ქადაგიშვილი საქართველოსთან მიმართებაში დასავლეთის ბოლოდროინდელ მიდგომას ხელისუფლების ცვლილების სურვილს უკავშირებს. ხდება გარკვეულწილად ზეწოლა არჩევნების წინ, რომ რამენაირად მოხდეს ზეწოლა საქართველოს მოსახლეობაზე და არჩევნებში ამით შეეცადონ გაკოტრებული, მაგრამ ყველაფერზე ხელის მომწერე რადიკალური ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი პარტიები მოიყვანონ. არჩევნებს ელოდება ოპოზიციაც და ქართულ ოცნებას პოლიტიკური ფასის გადახდა სუანოსებს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამერიკული დახმარების შეჩერება მართველი პარტიის საგარეო კურსისა და ანტიდემოკრატიული ნაბიჯების შედეგია. წარმოუდგენელი შენაკ რუსული კანონები კონდეს, დემოკრატიას ებრძოდე, ევროინტეგრაცია შეაფერხო და იმავდროულად დასავლეთს უყურებდე და ეუბნებოდე, იცი რა, ლუგარის ლაბორატორიის დაფინანსება, CDC-ის დაფინანსება, USAID-ის მხრიდან სამთავრობო გადმორიცხვები რატომ არ გრძელდება? ხელისუფლება ამის პოლიტიკურ ფასს ეხლა არჩევნებს ზაგერ სამთოში გადაიხდის აუცილებლად. როდესაც ეს დახმარება შალვა პაპუაშვილის და ქართული ოცნების სხვა ლიდერების ანტიდასალური რიტორიკის და ანტიდემოკრატიული ქმედებების გამო ქართულ ხალხს ერთმევა, რა თქმა უნდა, მათ დანიშნულის შეგრძნება უნდა ქონდეთ, ნამუში რომ ქონდეთ. ხელისუფლებისთვის, რომელიც შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვის მოლოდინშია, ამ გზაზე ვაშინგტონის ნაბიჯები გაუგებარია. მეტიც ქართულ ოცნებას უჩნდება კითხვა, იყო თუ არა უანგარო ის დახმარება, რომელსაც შტატები წლების განმავლობაში საქართველოსთვის გასცემდა. სადაც კითხვები არ არის, ეს ლუგარის ლაბორატორიის საკითხია. მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ლაბორატორია ნებისმიერ შემთხვევაში გამართულად იმუშავებს. არის გარკვეული ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ შეწყვეტილი თანხიდან გარკვეული კვლევები აღარ დაფინანსდება ლუგარის ლაბორატორიაში. თუმცა აუცილებლად მოუთხრეთ საზოგადოებას, რომ ლუგარის ლაბორატორია, რა თქმა უნდა, იმუშავებს გამართულად და შეასრულებს თავის ფუნქციას. თუმცა კიდევ ერთხელ ისმის კითხვა, რომ თუ ეს დახმარებები იყო უანგარო და რეალურად რას სამდენი ხანი გვაჯერებდნენ, რა მოხდა მაშინ? ლუგარის ლაბორატორიას არც თავისი კომპეტენცია დაუკარგავს, არც თავის მიზნებისთვის უღალატია. ჩვენც არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ურთიერთობები, რომელიც სტრატეგიულ პარტნიორთან არსებობს, გადაიტვირთოს. სამწუხაროდ ჩვენ ამერიკული მხარისგან ვერ ატყობთ ამის სურვილს და შემოდერ ნაბიჯებს. ჩვენ ღმართ ვართ დარწმუნებული, რომ როდესაც ომი დასრულდება უკრაინაში, შესაბამისად გადაიხედება ეს ურთიერთობები. მაშინ როდესაც ქართულ ჯარისკაცს ეუბნები, რომელიც ამერიკელ ჯარისკაცთან ერთად სიცოცხლეს წირავდა მსოფლიო მშვიდობისთვის, რომ შენ იარაღს აღარ გიყიდი, სამაგიეროდ გიგაურს უყიდი მოლოტოვის კოქტეილს, ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ შენ საქართველოში ქართველი ხალხისთვის კი არ გსურს სიკეთე, არამედ შენი ხელისუფლება გინდა უკანონოდ მოიყვანო. საქართველოსთვის ფინანსური დახმარების შეჩერება გამჭვირვალობის კანონის მიღების შემდეგ დაიწყო, თუმცა ქვეყნისთვის არავის განუმარტავს. რა კავშირია მაგალითად აღნიშნულ კანონსა და ლუგარის ლაბორატორიას შორის?